ძალიან დიდი მადლობა ასეთი კომენტარებისთვის. მე მართლა ძალიან ვნერვიულობდი მეგობრებო, აი მართლა მთელი გულით ვნერვიულობდი, იმიტომ რომ ყველა ეს აქტივობა, რაც მქონდა დაგეგმილი, ძალიან დიდი ხნის წინ მქონდა საახალწლო აქტივობები დაგეგმილი. ეს ჩართაც მინდოდა მალე ჩამოესწრო, მაგრამ წარმოებაში და ვერ ასწრებს საახალწლოდ. ეს ჭიქებიც, ასევე შრატების სეტიც წითელი, ასევე ეხლა დამატენიანებელს ვუშვებ. უკვე გზაშია და წესით ოთხშაბათს უნდა ჩამოფრინდეს. ის ლიმიტირებული შეფუთვის პროდუქტები, რაზეც ჯერ არ გეუბნებით რა არის და სიურპრიზი მინდა იყოს. აი ძალიან დიდი ხნის წინ დავგეგმე რა. თქვენ წარმოიდგინეთ. ყავაზე უნდა მოგიყვეთ. როდესაც ყავის იდეა დამებატა. მივწერე, უბრალოდ დაურეკე ერთ-ერთ უდიდეს ყავის კომპანიას საქართველოში. ხო და შევთავაზე თანამშრომლობა. რომ მინდოდა რომ ეს ახალი წლისთვის ყოფილიყო ესეთი, ასე ვთქვათ, ჩემი მომხმარებლებისთვის სტენდებზე რომ მივიდოდნენ, რიგში რო არ მდგარიყვნენ ისე და ყავა რო დაელია და უფრო კომფორტული რო ყოფილიყო, რა თქმა უნდა, და მე შევთავაზე რომ ვითანამშრომლოთ თქო თამოსკინის ლოგოიან ჭიქაზე თქვენი ბრენდიც იქნება თქო და ნუ ერთი თვე რო გავაკეთოთ თქო და ძალიან ცივი უარი, ოღონდ უარი ხო შეიძლება იყოს რაღაც გულებით და რაღაც, მაგრამ მე როგორი თამო ვიქნები, რომ მე უარი, თუმცა უარი არაფერი არ არის ამ ცხოვრებაში, იმიტომ რომ მე არ მეშინია უარის, მე არ მეშინია რაღაც წინააღმდეგობების რა. გული დამწყდა რეალურად, მართლა დამწყდა გული. გამოვიწერე, არ გავდივართ ხელის კრემის, გამოვიწერე კაფსულიანი აპარატები. ჩამომივიდა გუშინ, პარასკევს, ბოდიში, გუშინ შაბათი იყო. ყველა ჭიქა მომივიდა, მაგრამ აი სანამ ამ ყველაფერს გავაკეთებდი, ხო, არც აქციები იყო, არც არაფერი არ იყო და აი ეხლა რო ესეთი სიტუაცია დაიწყო, დამცხვენოდ, აი პირველად გადავიღებ ეხლა ასეთ ვიდეოს, რომ მე რაღაცას ვისმევ, ან რაღაცას ვაკეთებ, ანუ არ ვიცი, ამასიც მცხვენია ხალხო. არ ვიცი, აი არ ვიცი, რაღაც დისკომფორტს განვიცდი, რაღაც არ ვიცი რატო. ვერ ხვდები რატო. ერთხელ Instagram-ზე ესეთი სთორი დავდე, რომ როგორ ხართ მეთქი. ჩემს გამომწერებს მოვიკითხე და ხალხმა იცი როგორ გამოვანცხა, როგორ წერო. წერდნენ, მე unfollow უნდა გაგიკეთოვო, რომ როგორ ხარზეო, როგორ წერო ხალხსო. და ისე შემეშინდა თქვენი. და თან ხო იცით, თამოსკინი არის, ანუ მიყვარს, აი თამოსკინი ხო იცით როგორ მიყვარს ჩემი კომპანია. ის კი არ არის მარტო რომ აი კომპანიაა და არ მორჩა, არა, ვგიჟდები, აი შვილი ვიზრდი, მიყვარს, ვაფანატებ ხალხო და აი ყველაფერი ხო თქვენთვის ხდება, აი მინდა რომ გაგახაროთ რა. ხო და რაღაც ესეთ ნეგატივი რო წამოვიდა, მე ვთქვი, როგორ გავაკეთო ეს აქტივ, რა გავაკეთო, ესე ვფიქრობდი და მაგიტომაც ჩავწერე ეს ვიდეო და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ასეთი გვერდში დგომისთვის, იმიტომ რომ თქვენი რჩევები ჩემთვის მნიშვნელოვანია, თქვენი შეხედულებები, თქვენ რა გინდათ, ეს არის ჩემთვის პრიორიტეტი, რა თქმა უნდა და თქვენ რო გეთქვათ რომ არა თამო, არაფერს არ გავაკეთებ, აი ვაფშე არაფერს არ გავაკეთებ რა, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა ხარში დგომისთვის. თქვენ ხართ უდიდესი ძალა. მადლობა კიდევ ერთხელ და ქეცვიხრი. ეხლა ახალი წელი ჩვენს უნდა ბავშვებს. ამიტომ ეხლა მივდივარ ნათლისღებამდე და მოვიტანე. ხო ჩემო სიცოცხლე. აქ ვარ, დედიკა უმოდის იმისი ყოლულუსტი. მიყვარხართ. ძალიან დედა, მოდი რა აშენო. აბა გული გაუკეთე ესა დედიკო. ვაიმე ნახეთ რა დამიხატა მაქსიმი. მოდი მაქსიმ გული გაუკეთე აბა ჩემ გოგოებს. ესე გააკეთე. აქეთ. აქეთ. ისე გაუკეთე. გული გაუკეთე მაქსი. ისე. მიდი. მიყვარხართ უთხარი. მიყვარხართ. ყვავილები უნდა ვუკიდო სოფიას. ესეთი ჯუჯა ვარდები. მე ძალიან მიყვარს და სოფიასაც ფერად-ფერადი საუკეთესო იყო და აი საუკეთესო გოგო მყავს. ვამაყობ ასეთი შვილები რომ მყავს. სოფიას უყვარს ვარდისფერი და ვარდისფერ შეფუთვაში ვუკეთებ. ძალიან გაუხარდება, ძალიან ლამაზია. სოფია! აი შენ დე! ყველაზე მაგარო, ვაიმე, ყველაზე ჭკვიანო, ყველაზე იდეალურო. მადლობა. და ჩემო საამაყო გოგო, მოდი ჩემთან გაკვეცო. ჩემო მეგობარო, აქ დაჯდები. მოდი გაკვეცო. მიყურბო. რა მატყობს შენ რომ ჩემი შვილი ხარ? და იმიტომ გახვედი? კი, არ იცოდა. მოგატყუებ, იმიტომ ყავა მინდოდა. მიყვარხარ. გოგო, ჩემო სიყვარულო, ჩემო ლამაზო, ჩემო იდეალურო, მიყვარხარ.